საგურდაც ახლა კიდე თავის თანხლებები აგუბუჩი შევდავაზე რომ ენახა სინაგოგა და მანამდის მე გავიგერო უნდა და შეხვედრა იმ დროს სასანობისა და ასლანი არ შეხვდა მოგეს უნდა როდესაც მივადით სინაგოგის დასათვალიერებლად იქ სამშენას ლუჩენა შეხვდა გარე ლუჩანსკი ისიც იყვასთან ჩამოსტოლის უნდა და აი მაშინ მოხდა პირველი შეხვედრა როდესაც ლუჩანსკი მოთხრა რომ მე არ მაქვს პრობლემა ახლა დაურეგავასანს უნდა შეხვდებით და მეც ვიღავ იმ შეხვედრაზე Mașin Badri, Dreski, Arkada, Codebuli, Patarkacișvili, Tbilisi, Hiad, Mholot, Othicelis, Daguiane, Bitagmočinda. Ikdeb Avašidze, Stamisi, Kavširis, Damsa, Hurebaci, Horom, Centr Sada, Autonomii, Lider Šoris, Dadzabulovis, Ganmuhto, Soret, Mastroves, Tabatumši, Mosala, Parakevla, Časul, Biznesmenta, Delegacija, Čaukene, Sataveši. Avašidze, Gakce, Onde, Mašin Sul, Sami Kuirai. Hutkuirași Patarkacișvili, Batumši, Isev Gamočinda. Amgerat gacile bitu pro seriozule șanse bit da upleboda porța da zogert sua dit biznes. Tumca sabolo ogeamși mholot Abașidzisa da basma ceas gareșe darceneli, zahsa șeni șerca. Raci e heba, ai zahsa șems, amos me mi credem. Mașem de zahleb sa garaperi gaști roibiat. Tuki cenoba ahorzine vis eurta, oci procent istuis, helpasis danișnui șesahed martalia, es erta drcei zeleba nișnaudes. Londonში გაქცეული მილიარდერი, მოსკოვში გაქცეული მილიარდერის მემკვიდრეებზე ზრუნვას ისევ განაგრძობს. Patarkacișvilis გეგმება არამხოლოდ პოლიტიკოსების რეაქცია გამოიწვია. Დღეს ეროვნულ მუზეუმში საზოგადოების ცნობილი სახეები შეიკრიბნენ. Რა მოხდებოდა იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლების დამხობის სქემა რეალურად განხორციელდებოდა? Მსახიობები, მუსიკოსები და მწერლები დღეს დიდი ფულის მიზნობრივ გამოყენებაზე, ანუ შესაძლო შედეგებზე საუბრობდნენ. Sa informațiile gădețe mă bise ignorire bise mătkițe gădețe cu atelebit mătăt să se bise cu erazem teli dre televizor tânga adara. Halchi să se udu uazrot gămoxene ba unda sta istus. Este nobil parul chanatar. Da, și întreg patar gătii șuiliște abis comentar smoca. Muzi rasat gândba chine la bara pusi straperani. Halbi rana ida taria halbi. Mătăt să se bise cu erazem. Erta derti arigo visat curieri stormet sati ani gămoșe bise întreg aseti reacția conta. Amazonia, nu știu cine ați fi. Mă mai sunt de vară, Igan, în urmă, Samșel Kamšir, Suco, da, vor trebui să imperia. Da, s-ar putea să te adăm în Eps, Albat, unde ați dat vreo și Samșel, ti s-a zvon nebaș. Trebuie unde lui Droce, în Sakafelo și s-ar putea să te azvon nebaș, Samșel, Samșel, ti s-a zvon nebaș. Da, unde ați dat să te scoare, se zale în Marte, iar ceva nu tu ești gaugă vară, e de vină. Mi am goni, iar o arsebul, de s-a dat mie, vin Kulgrila, tu curev, da, am șoc, și vom vreau ca adres. S-deva, politicul simpatie. Anticipatia. Ese heba cartul სახელმწიფოს, რომლის შეხება უფლება არავის არ არის. Badri Patarkacișvilis გეგმების მამხილებელმა მასალამ ფართო აუდიტორია შეკრიბა. Ეროვნულ მუზეუმში დღეს ისინიც კი გამოჩნდნენ, ვინც საკუთარ პოზიციას ბოლო დროს საჯაროდ არამჟღავნებდა. Მეუბნებით, მართლა ვერ წარმოვიდგენია რა ლოგიკური კავშირია იმასთან, რასაც ახლა დაუშვათ Patarkacișvilis штаბის წევრები საპირისპიროთ აღენო, რომ ვითომ ამათ უნდათ პირიქით გამოვლენა ვიღაც. Მე ამ კავშირს ვერ ხედავ. Აქ ცალსახად ჩემთვის, ნაბიჯო, აქ კითხვის ნიშნები აღარ ჩნდება რა. Ამ შემთხვევაში ყველაზე საწკენი ის არის, რომ ეგეთი ადამიანები, ვისაც ბრალი მიუძღვის, არა მარტო ეხლა ამ შემთხვევაში, ამ ჩანაწერის შემდეგ, რომელიც პირდაპირ ღიად აცხადებს, რომ ჩვენ ვართ მასოვკა, რაღაცა სჭირდება გაправება, რომ ჩვენ ჯიგრებო დავიძახებს და მე ამას ვიღაცა სადღაც შეჭამს და ასე შემდეგ რა. აი ესეთ დონეზე გვიყურებენ და მე მინდა ჩემი სახით ვთქვა, რომ ჩვენ იდიოტები არა ვართ, არა ვართ სულელები და ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები, ქართველები და ამის საშუალებას მათ არ მიეცათ. Ქოქავენ, ასე ვთქვა, რომ ექვსში თუ გარეთ ჩვენ არ გავიმარჯვეთ, ცირ დამთავრდა, ესე იგი ჩა დაკავებული. Ეგ არის უკვე რაც დაიწყო ეს ისე. Ну, ხა დაემატა ეს ჩანაწერი, კიდე არ ვიცი რა დაემატა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ამას ვგძნობ მე პირადად. როგორ თქვა რა? Მაწუხებს რა ეს, რომ აი ესე არის მომართული ეს ხალხი იმის მაგერად, რომ კონსტრუქტიული იყოს. Დღესვე გეგმავენ იმას, რომ ესე იგი რაც არ უნდა მოხდეს, ჩვენ თუ წააგე, წააგე. შეფასებები იყო ზოგადიც და დეტალურიც. Როცა ორი პროვოკატორი მაინც როგორ არ გამოშვებას იძახიან და როდესაც ვერსიაზე რომ შეიძლება შეხებული იყოს ეს დასაშვებია მათთვის და უამრავი სხვა განცხადება რომელიც არ ამგონია რომ რაიმე ეს ვინმეში იწევდეს არის იმის საბაბი რომ შეუკრებელიყავით ჩირადაც არ უგრის თითოეული ჩვენთაგანის სიცოცხლე როცა ისინი საუბრობენ იმაზე რომ რა კარგია რომ ეს ყველაფერი ნახალწლებს ხდება
რომ იქ ნაბახუსები ადამიანები გაჩდებიან, რომ იქ ადგილი ექნება აგრესიას, რომ ამას მოხვება უბედურება და რომ ეს მათთვის არის კარგი. მე რატომღაც იმედი, ორმაგი იმედი გამიჩნდა, რომ ჩვენ სახელმწიფოს აქვს ძალა იმისა, რომ აღკვეთოს ესეთი არეულობები. Ეს არის მაჩვენებელი იმისა, რომ უბრალოდ საქართველოს დღეს არის სხვა სახის წარმოდგენილი მსოფლიო რუკაზე და არ გაჭრის, არ ჭრის ასეთი ძველი ფანდები. სპეცსამსახურების ეფექტურად მუშაობა დღეს მთავარი არ იყო. მთავარზე ვარაუდით ძნელი გახდა. რა მოხდებოდა დიდი ფულის მიზნობრივი გამოყენების შემთხვევაში? ანუ 6 იანვარს თუ კი ეს ჩანაწერები კოდუას პატაკის ნაცვლად პატარკაციშვილთან მისი ურთიერთობის საიდუმლო ეპიზოდებად დარჩებოდა. Video ჩანაწერის გავრცელების შემდეგ პირველ განცხადებას აკეთებს ტელეკომპანია იმედის პოლიტიკური პროგრამების დირექტორი გიორგი თარგამაძე, უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას მისი პოლიტიკაში წასვლის შესახებ. თარგამაძეს თქმით, იგი ჟურნალისტიკაში აპირებს დარჩენა, თუ ამის საშუალება მიეცემა. Am საუბარში იყო საუბარი პირადად ჩემი სახელისა და გვარის ხსენებით, რომ რაღაცა თურმე გადაწყვეტილია, რომ იქნება რაღაც პარტია, რომლის ხელმძღვანელიც მე უნდა ვიყო და ასე შემდეგ. Მე არ ვიცი, შეიძლება ცალკეულ პოლიტიკურ ჯგუფებში ან საზოგადოების ნაწილში, მათ შორის ხელისუფლებაში, რომელიც ამისთავობაზე ბოლო 3 თვეა თუ არ შედები ინტენსიურად საუბრობს, არის გარკვეული მოლოდინები ჩემს გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. ერთია მათი მოლოდინები, ერთია ზოგ შემთხვევაში მათი სურვილები და მათი განწყობა, მეორეა ჩემი პირადი მოლოდინი, ჩემი პირადი გადაწყვეტილებები და ჩემი პირადი გერბები. Მე მუშაობ ტელეიმედში, ვაპირებ გავაგრძელო მუშაობა ტელეიმედში. ვიყო დაკავებული ჩემი ჟურნალისტური საქმიანობით, თუ კი ჩემი დამსამქმებლები ამ შემთხვევაში ამის საშუალებას მომავალშიც მომცემენ და ვაპირებ საქმე ვაკეთო იმ ხალხთან ერთად, ვისთან ერთადაც მთელი ამ 5 წლის განმავლობაში ვაკეთებდი ამ საქმეს. ეს არის ჟურნალისტიკა. ვიდეო ჩანაწერში ვალერი გელბახიანის მიერ განსხვავებული მოსაზრება იყო გამოთქმული და იგი აცხადებდა, რომ თარგამაძე მალე ახალ პარტიას ჩაუდგება სათავეში. ეს მოსაზრება გელბახიანმა დღეს კურიერთან სატელეფონო საუბრისას კიდევ ერთხელ დაადასტურა. პატარკაცშვილის შტაბის ხელმძღვანელის თქმით, პარტიის შექმნის შესახებ იუსტიციის სამინისტროში განაცხადი უკვე შეტანილია. კიდევ ერთი წინასაარჩევნო კვლევის შედეგები ტელეკომპანია იმედში გასული რეიტინგები რადიკალურად განსხვავებულია იმ მონაცემებისგან, რომლებიც ქართულ კომპანიებს აქვთ. უკრაინელი სოციოლოგების შესახებ ნებისმიერი ინფორმაცია გასაიდუმლოებულია, თუმცა ერთი დეტალი მაინც ცნობილი გახდა. სწორედ ამ კომპანიის ეგზიტ პოლების მიხედვით უკრაინის საპარლამენტო არჩევნებზე ვიქტორ იანუკოვიჩს ხმების 35% უნდა ეღო, თუმცა რეალურად ეს ხმები არჩევნებზე იულია ტიმოშენკოს ერგო. Вас может возникнуть вопрос, вот общеевропейское дело, не поза ли это ностра очередная, отнюдь нет. Просто в украинском языке это звучит спильно европейская справа. В английском это звучит как common european cause, то есть это аббревиатура. Сицилиури девизит украинული საერთო ევროპული საქმე ქართულ ბაზარზე გამოჩნდა. ლეონიდ ბელოუსოვის და ალექსანდრე ტიხონოვის შესახებ ცნობილი მხოლოდ ის არის, რასაც საკუთარ თავზე ყვებიან. კომპანიამ პრეზენტაცია კვლევის პირველი შედეგებით გამართა. ლევან გაჩეჩილაძე 21.9%, მიხეილ სააკაშვილი 21%, ბადრი პატარკაციშვილი 20.3%, დავით გამყრელიძე 7.9%, შალვა ნათელაშვილი 6.1%, გია მაისაშვილი 1.6%, ირინა სარიშვილი 0.3%. ამ რეიტინგების გარდა ბელოუსოვის და ტიხონოვის საქმიანობაში თითქმის ყველაფერი საიდუმლოა. არ სახელდება მათი პარტნიორი.